2014 წელს მონაწილეობა მივიღე HMC პროექტში. დავწერე მოტივაცია, სადაც რა თუ უნდა დამესაბუთებია თუ რატომ მინდოდა წასვლა და მონაწილეობის მიღება ამ პროექტში და შემდეგ გავიარე გასაუბრება, რომელმაც ძალიან კარგად ჩაიარა. Მაგრამ გავხდი გამარჯვებული, კერძოდ მივდივარ survey-ში, ინგლისში, სადაც უნდა ვასწავლო ინგლისური და ასევე უნდა ვიყო ასისტენტ მასწავლებელი ესპანურ ენაში. დამეთანხმებით ალბათ, რომ ეს ძალიან დიდი გამოცდილება იქნება ჩემს პროფესიაში, რომელსაც აუცილებლად გავუზიარებ ჩემ დანარჩენ კოლეგებს სამშობლოში დაბრუნების შემდეგ და დიდი იმედი მაქვს, რომ HMC პროექტი აუცილებლად განაგრძობს თავის ასეთ არაჩვეულებრივ პროექტებს ჩვენს ქვეყანაში. განსაკუთრებული მადლობა მსურს გადავუხადო უცხოენების ცენტრს Unique Learnings, კერძოდ მის ხელმძღვანელს მაია გურგენიძეს და HMC პროექტის კოორდინატორს ნინო ღვენიაშვილს. დიდი მადლობა.